2013 წლიდან დღემდე სფეროს განვითარების და ხელშეწყობისთვის 50, მათ შორის 5 ემიგრანტი წარმატებული ადამიანი პერსონას ტიტულით ჯილდოვდება. აღნიშნული ცერემონია წელს უკვე მერვედ გაიმართა. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა წელს უკვე მერვედ იმართება. Და რა თქმა უნდა, ტრადიციულად სფეროს განვითარება და ხელშეწყობისთვის ჩვენი ქვეყნის 50 წარმატებული ადამიანი მიიღებს პერსონას ტიტულს, მათ შორის საუკუნის პერსონის ტიტულზე წარდგენილები არიან ქალბატონი ნანა ფაჩიაშვილი, ჭადრაკის სოფია დედოფალი, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი და მხატვარი დიმიტრი ერისთავი. Მე მინდა ყველას მადლობა ვუთხრა ნდობისთვის, მხარდაჭერისთვის, მიუხედავად სოფლიოში და საქართველოში არსებული პანდემიური ვითარების ჩვენ შევძელით და დღევანდელი დღე შედგა. პროექტის მიზანია გამოავლინოს სხვადასხვა სფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის საუკუნის ადამიანები მათ შორის და აღნიშნული პროექტის ფარგლებში პროექტს ყავს 15 კაციანი ბორდი. Ბორდზე შემოსული საინიციატივო წერილების საფუძველზე ხდება აღნიშნული წერილების განხილვა და შემდგომ მათი გამოვლენა და დაჯილდოება. ეს მნიშვნელოვანი კულტურული ქართული პროექტია, რომელშიც არამხოლოდ ქართველები საქართველოში მცხოვრები ადამიანები იღებენ მონაწილეობას, არამედ ჩვენ თითქმის მთელი მსოფლიოდან ყავს მონაწილეები, მათ შორის ამერიკიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან, იტალიიდან და აგრეთვე უნდა დავამატო ისიც, რომ წელს ამ პროექტს დაემატა სოციალური აქტივობაც. ჩვენი ერთ-ერთი მონაწილე გახლავთ ხატვარი დავით მურაჩაშვილი, რომლის პერსონალური გამოფენაც ჩვენ ცალკე ჩავატარეთ, გაიყიდა მისი ნახატები და ცერემონიის ფარგლებში აუცილებლად გავწევთ საქველმოქმედო აქციას. Ცერემონიას პერსონის ტიტულზე წარდგენილი ცნობილი მსახიობები და პოლიტიკოსებიც ესწრებოდნენ. Მე ძალიან მესიამოვნა, როდესაც მითხრეს, რომ წლის პერსონას ასახელებთო და მითხრეს, რომ პოლიტიკოსებს შორის მოუხდი რჩეულთა შორის და სასიამოვნო არ დაგიმალავთ, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ქალს ალბათ სიამოვნეს, როდესაც რაღაცა ნიშნით გამოგარჩევენ. საერთოდ ძალიან გადებითი და კარგი შეგრძნება, როდესაც გამოამჟღავნებენ შენს მიმართ ყურადღებას, დაგაფასებენ. მე უკვე ისეთ წლებში ვარ, რომ ეს ალბათ დავიმსახურე. ცოტა ხმა მაღლად ჟღერს საუკუნის მსახიობი, მაგრამ ძალიან სასურველი და მე უფრო მეტად მიხარია, რომ ახალგაზრდები არიან გარშემო. ახალგაზრდების ყურადღება და სიყვარული მოიპოვო, ეს ცოტა რთულია. ღონისძიება, რომელიც ალექსანდრე ქართველის საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით თბილისის ზღვის ტერასა ფიბონაჩში გაიმართა, მრავალფეროვანი საკონცერტო ნომრებით იყო გაფორმებული. ვფიქრობ, რომ ძალიან ღირსეული კანდიდატურები არიან ქვეყნის განვითარებისთვის, თავიანთი პროფესიის განვითარებაში დიდი წვლილი აქვთ შეტანილი და ვფიქრობ, რომ დაფასებას იმსახურებენ და ის, რაც კეთდება პერსონის დაჯილდოებაზე, თითოეული მოქალაქეების არის მოტივაცია, რომ თავის პროფესიაში იყოს უფრო ნაყოფიერი, უფრო მონდომებული. აღსანიშნავია, რომ პროექტს 15 კაციანი ბორდი ჰყავს და საბოლოო დაჯილდოების ცერემონია ტრადიციულად დეკემბერში გაიმართება.